ო მარიკო, ხო არ გასულხარ სახლიდან? ხო ამან მშვიდობა, ცეცხლი ხო არ გაჩნდა ანა? კაი, ხო აღარ მესმის შენი ხმა წყდება ეხლა, ხო არ იჭერს. სნიკერს მოგცემ მე შენ. როგორ მეშინია ხოლმე კაცო ამის სახლში მარტო დატოვება რა. შენ ადგილას მე ჩემი შინდებოდა ინგა. ოთხი ცეცხლის გაჩინა, ორი დატბორილი მეზობელი. დაალაიქე ვიდეო თუ გიყვარს დედა, გამოიწერე არხი თუ გიყვარს მამა, გააზიარე თუ გიყვარს ღმერთი, თუ სამივე გიყვარს, შეასრულე სამივე. ერთი გატეხილი გოდენია ომარიკოს ანგარიშზე. მაგიტო ვარ სულ დაფეთებული, ხო? What do you want to eat? ეს ამდენი ინდოელი რა უბედურებაა, კაცო. იქით კიდევ არაბები და ისინი იდგნენ, კაცო, ირანელები ჯგუფად, ხო? არ ხართ უკმაყოფილო ქალბატონო. როგორ არ ვარ ქალბატონო, ჩემ გვერდზე ცხოვრობენ ინდოელები კორპუსში, გვერდზე ბინაში, თავიდან ორმა იქირავა და ეხლა 14 ცხოვრობენ. ან როგორ ეტევიან იმ ორ ოთახიანში მე არ ვიცი. ინგა მან ჩავდე წვენი და ზელატოსები კიდე ამის გარდა. ოღონდ ყველა არ მისცე ომარიკოს რა, ზოგიერთი ჩემია. ამ ბევრ დროს რაღაც სამალავი გაჩნდა სახლში და ვეღარ ვპირულობ ხოლმე ისე მალავს. უი, არ იცი, ჭურჭლის არეცხ მანქანაში მალავს ხოლმე, ხო? გუშინ რო გავრეცე ჭურჭელი და გადმოვალაგე, გამოყვა შენი აკაფებული ზელატოსი. Максим, я больше не могу. Держи, пожалуйста. დედა. სუპერმარკეტია ეს თუ ბაბილონის გოდოლი რა უბედურებაა, კაცო. ომარიკო რიკავს. ხო. მომაქვს ზელატოსები კი? რამდენი? 1 2 3 4. ორი ცალი მომაქვს. კაი. აუ ნახე რა მხელა რიგია. მერე ხო იცი რაც უნდა, ნეჟაკეტ ტყულა კი არ წამომიყია. ამოიდე მიდი მუცელში დაგვითმობენ გზას. მიდი. უკაცრავად, ხო ვერ დაგვითმობდით ადგილს, ფეხმძიმე გოგონაა და. მოდი. აუ ის რა მაგარი რაღაცა მოიფიქრე. აუ იქ ირმა და მაკა არიან. რა ვქნა ეხლა ამ მუცლით დამინახავენ. გამარჯობა გოგოებო, როგორ ხართ? ვაიმე მის მუცელში. კარგად, თქვენ როგორ ხართ? კარგად, კარგად. ვაიმე ძალიან ცხელა დღეს, ხო? ხო, დღეს გამოაცხადეს ტელევიზორში, რომ ამ სიცხეებმა ფეხების დასიება იცისო, ხო, და მუცლის. არ ვარ ბებო ურსულა და არა დამშვიდდი. და ნაჭორები გაავრცელეს რა, რა ძალა მათგან ეტა. ჯე, მე ჩემი ზელატოსია და მომე. გამეწანე კაცო, ეგ გაღიზიანებული ვარ რა.